საქართველოს პირველი ლედის ორდღიანი ვიზიტი დანიაში დასრულდა. სანდრა რუოსმა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის კეთილი ელჩინების ელჩის რანგში პირველი მიღება გამართა. შეხვედრა დანიაში საქართველოს საელჩოს მიერ იყო ორგანიზებული და მას ჯანდაცვის სფეროში მომუშავე საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მიღების ბოლოს პირველმა ლედი მსტუმრების საკუთარი ავტობიოგრაფიული წიგნით დაასაჩუქრა. კოპენჰაგენში ვიზიტის პირველ დღეს სანდრა რუოსი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ კეთილი ნების ელჩად დაასახელა. ორგანიზაციის ისტორიაში პირველად კეთილინების ელჩი ქვეყნის პირველი ქალბატონი გახდა. ამ სტატუსით პირველი ლედის ამოცანა 1000-ეულის განვითარების მიზნების განხორციელება, მათ შორის დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობასთან და ინფექციურ დაავადებებთან ბრძოლა იქნება. ჯანდაცვა ძალიან დიდი დარგია და გადადის ხანდახან განათლებაში, ხანდახან გადადის გარემოს დაცვაში, ხანდახან ეხება ასეთ საკითხს როგორც გენდერული თანასწორობა. მოკლედ უფრო და უფრო დიდი სფერო გახდება ასე თქვათ ჩემი ელჩობის პერიოდში, რაც მართლა ძალიან დიდი პასუხისგებლობა მე იმედი მაქვს რომ ამას კარგად გავაკეთებ. გამართოს ანდრა, ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ ჯანდაცვის სფეროში თანამშრომლობის, მოღვაწეობის და თავად საქმიანობის წარმართვის და მე მგონი რომ ალბათ ჯანდაცვის ორგანიზაციამ პირველად თავის ისტორიაში ყველაზე სწორი არჩევანი გააკეთა.